მოიცით ახლა, ნუ როგორი ის მოძრაობა მიდის, ხო? სოფლიდან თბილისში, თბილისიდან სოფელში, მოკლედ ეს ამ პერიოდში ვცხოვრობთ რა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი წამოვიდა რაიონიდან, სოფლიდან და ეტყობა ერთ-ერთ ადამიანს უნდა წამოსვლა და ვერაფრით ვერ გამოდის სოფლიდან და ეს ძალიან მაგარი ის შემხვდა, რა ქვია, ჩანაწერი და თქვენც მინდათ რა გაგიზიაროთ ეს ამბავი რა. რაღაც ცუდ დღეშია კაცი, ძალიან ცუდ დღეშია, ნახეთ რა. იცი სოფლიდან რომ მოდიოდი თბილისში, იქ დამძინებია უკარ მარშრუტკაში. ძღოლმა ვერ დავინახა, თურმე გასულა დრო და უკან წამოსულა კიდე სოფელში. ბიჭო, ისევ აქა ვარ ამისტე და შევეცი ამის 3 საათის წინ სოფლიდან რომ მოდიოდი თბილისში, იქ დამძინებია უკარ მარშრუტკაში. ძღოლმა ვერ დავინახა, თურმე გასულა დრო და უკან წამოსულა კიდე სოფელში. ბიჭო, ისევ აქა ვარ ამისტე და შევეცი ამის. ვერ მოდის, ისევ აქა ვარ. მაგარი კაცია ეს რა. აღდე და კარგით. და ეხა მინდა ესა რა ქვია, ესეთი მეფე ჩარლზი თქვენ იცით რომ სტუმრობდა ტრამპს ამერიკაში და აი ესეთი განცხადება გააკეთა რა და ძალიან ბევრი აკომენტარებს ჩვენთანაც ამას, რომ არა ჩვენ თქვენ დღეს ფრანგულად ისაუბრებდითო რა, ჩარლზი ეუბნება იმას, რა ქვია, ტრამპს და ეხა ჩვენები რას უწერენ ნახეთ რა. მე ვიტყოდი მონარქ ჩარლზ, რომ რო არა ბაბუა ჩემი, მთელი შენი დინასტია ყველებით იქნებოდა ჩამოკიდებულიო. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეა ბაბუა მისი. მოკლედ ქართველების იუმორზე არ ვიცი რა, აი კომენტარების იმაზე ჩაყოლაზე მაგრამ ხალისობ ხოლმე რა, შეიძლება ბევრი არც აქცევთ ამას ყურადღებას, მაგრამ ისეთ რაღაცებს წერენ ქართველები, რომ არ ვიცი რა. კარგით, ეხა ვალერი გელბახიანი ეს ტელეკაცი. მაგარი კაცი, ნახეთ რას იძახის რა. ვალერი გელბახიანი დღეს მაგალითად მითხრეს პირდაპირ, რომ ესე იგი მდინარაძეზე ლაპარაკობს რა, მდინარაძე შეიწირა ელისო კილაძის დაპატიმრებას, შეეწირა ელისო კილაძის დაპატიმრებას. შეთითხნა ყველაფერი მის წინააღმდეგ. ეს იცის გელბახიანმა, რომ ამას შეეწირა თურმე. ეხა რა კომენტარს უწერეთ ნახეთ რა, ამას გელა რო არის ედელაშვილი. ეხლა უყურეთ თქვენა. ესე იგი დავით აკუბარდიას ცოლი ყოფილა გადასული სპირიდონო სულანჯიასთან. და იმას მოუყოლია ეს ყველაფერი. დავით აკუბარდიას ცოლს გზად შეუულია გულბოს სანიკიძესთან და იმისთვის გაუნდვია მაი ამბავი. მერე გულბოს ულაპარაკია ამიზა თავის შვილთან, ლევანასთან. ლევანას აგი ინფორმაცია მიუტანია თინა ბოკუჩავასთან. თინა ბოკუჩავას კონსპირაციულ ადგილზე დაუბარებია ბატონი ვალერი და პირდაპირ მიუხლია მაგი შეეწირა ელისო კილაძის დაპატიმრებას, ოღონდ ერთ საკითხო არ გამცე აგი ამბავი, მე რომ გითხარიო. ბოლოს კიდე ვალერიმ გაანდო აკუბარდიას და უნებლიოდ თქვენც გაიგეთ მეგობრებო. ზუსტად ეგ სიტუაციაა რა, აი ოპოზიციურ ტელეარხებში ვალერი გელბახიანი რა, ეს აი სპირიდონა სულანჯიას ამბავია რა.